აჭარის სპორტისა და ახალგაზრდობის დეპარტამენტმა და ბათუმის მერიის შესაბამისმა სამსახურებმა 2014 წლის პროგრამების საინფორმაციო კვირეული დღეს ბათუმის საზღვაო აკადემიის სტუდენტებთან შეხვედრით დაიწყეს. შეხვედრაზე გასული წლის პროგრამებიც შეაჯამეს და ახალგაზრდებს მეტი ჩართულობისაკენ და შემოთავაზებული პროექტებით დაინტერესებისაკენ მოუწოდეს. აჭარის სპორტისა და ახალგაზრდობის დეპარტამენტის წარმომადგენლების განცხადებით, გასული წლის ისეთი წარმატებული პროგრამები, როგორებიცაა რა სად როდის და სტუდენტური დღეები სხვა პროექტებთან ერთად 2014 წელსაც განხორციელდება. დეპარტამენტის პრიორიტეტს კი წელს ახალგაზრდული კლუბების გაძლიერება და პროგრამებში მაღალმთიანი მუნიციპალიტეტების ჩართვა წარმოადგენს. სტუდენტებს სიახლეებს სთავაზობენ მერიის სპორტისა და ახალგაზრდობის სამსახურშიც. თვითმმართველობა წელს რამდენიმე ახალ პროექტს განახორციელებს, მათ შორის ფოლკლორულ დღეებსა და თეატრალურ კვირეულს. შარშან მაგალითად ჩვენ დავამატეთ ეს ღონისძიება იყო და ჩართულები გვაქვს სიახლეები, რა თქმა უნდა, ბიუჯეტიც შედარებით გაგვეზარდა და ვფიქრობთ, რომ გვაქვს ესეთი პროგრამები, რომელიც ძალიან სასარგებლო იქნება სტუდენტებისათვის, ასევე მოსწავლებისათვის და კიდე გვაქვს თავისუფალი ხარჯები, რომლის მეშვეობითაც სტუდენტებს და ზოგადად ახალგაზრდებს შეეძლებათ, რომ თავიანთი მაგალითად იდეები განახორციელონ. დეპარტამენტს აქვს ახალი პროგრამა, ახალგაზრდული კლუბების ხარდაჭერის პროგრამა, სადაც ხუთი კლუბი არის, უკვე მუშაო პროცესში არის ლიტერატურული კლუბი და მუშავდება, ასე ვთქვათ, კონცეფცია ხელოვნების კლუბის განვითარების შესახებ. ჩვენ აქ უკვე ახალგაზრდებს ვაძლევთ იმის საშუალებას, რომ თავიანთი შემუშავებული კონცეფციის საფუძველზე დეპარტამენტში შემოიტანონ ეს კონცეფცია ერთი წელზე დაწერილი გეგმა და შესაბამისად ჩვენ დავაფინანსებთ ამ ყველაფერს. გარდა ამისა გვაქვს ერთჯერადი თავისუფალი პროექტების, ასე ვთქვათ, ნაწილი, სადაც 65,000 ლარი არის გათვალისწინებული.